დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ გიორგი ბარისაშვილის მარანში გამოგზავნოთ. მოგზაურობა გადაჭარბებული სიტყვა რომ არ არის, ამაში სულ მალე დარწმუნდებით. მე ვიცი რომ ეს მეგვინეობა ტრადიციული იყო თქვენ. ტრადიციული. ეს ოჯახში. ჩვენი სახლი რეგიონ დაუწყოთ არის 18 საუკუნის ძეგლი, ძეგლის სტატუსი აქვს და ააშენა ხუთწოვლის დეკანოსმა რომანოსმა, რომელიც ჩვენ გვეკუთვნოდა ეს სახლი და აი აქ არის მარანი, რომელიც თავიდან იყო მოუწყობელი და დაახლოებით 20 წლის წინ მე დავიწყე მეღვინეობის და მეღვინეობის საქმის შესწავლა, ესე ვთქვათ. აი 20 წელია უკვე გასული იმის მერე და მოვაწყე მარანი და დავიწყე საღვინე ჭურჭლის მოძიება მთელ საქართველოს, სადაც მზადდებოდა ქართული საღვინე ჭურჭელი, თიხის, სპილენძის, რა ვიცი, ვერცხლის. გიორგიმ უკვე 7 წიგნი გამოსცა მეღვინეობა მეღვინეობის შესახებ. ეს არის ჩემი მესამე ნამუშევარი და მის შინაარსზე, აი შინაარსი რო გაგვაქვს 1300 ტერმინი შედის და სიტყვა შიგნით ყველაფერი აბსოლუტურად უკავშირდება მეღვინეობას და მეღვინეობას, ტრადიციული ტრადიციებს უკავშირდება. უძველესი ტერმინები 500-ზე მეტი ვაზი ჯიში და ასე შემდეგ, ან ჭურჭლის სახელები, რომ შევხედეთ თავიდან ჩვენს ჭურჭელს, ხო, თითქოს აი დოქები იყო. ერთი შეხედვით დოქები ყველა, მაგრამ მე აღმოჩნდა 30-ზე მეტი სახელი ქვია დოქებს. სულ პირველი ხლათ პირველი ნაშრომი ჩემი იყო ღვინის დაყენება შინაურ პირობებში. იმიტომ რომ ამის დიდი მოთხოვნილება არსებობდა და ეს ციგნი. კი, და ამისი შინაარსის შესახებ ჩვენს მოყოლებას რო აი რო ხცლად. ესე იგი, შინაურ პირობებში როგორ ხდება ღვინის დაყენება? რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? ჰიგიენას, ჭურჭელი როგორ უნდა გაირეცხოს? დაუშვათ რა ჭურჭელის გამოყენება შეიძლება, რა არ შეიძლება და ღვინის ხარისხი როგორ უნდა ავამაღლოთ. გიორგის განსაკუთრებული მიდგომა ვაზის ჯიშების შერჩევისას და ღვინის დაყენებისას არ გაგკვირვებია. მას თითქმის მთელი საქართველო აქვს შემოვლილი. იშვიათი ჯიშები გიორგიმ საკოლექციო ნაკვეთში მოაშენა. მე ვცდილობ, რომ ბევრი ღვინეები მქონდეს, ოღონდ მცირედ გავრცელებული რაც არის. ვაზის იშვიათი ვაზის ჯიშებს პოულობ და მომაქვს აქ და აქ ვაყენებ ხოლმე აი ამ გვარი ძველი ქართული მეთოდებით, რომ თან ეს არის კვლევა, ერთ გვარი კვლევა, იმიტომ რომ მე თვითონ მაინტერესებს ძალიან, როგორი იყო ის, რატო იყო ესეთი, რა შექმნეს ჩვენმა წინაპრებმა, დაგვიტოვეს უდიდესი განძი ქართული ვაზის ჯიშების სახით. ცხოველებიც მოდიან ხშირად. ხოლოთ ტურისტებს მე ტურისტებისთვის დრო არ მაქვს, ისე რომ ეს ტურისტული მარშრუტი იყოს და აქ მოვიდნენ და ესეთა დეგუსტაციას დაგემოვნებაში ეს გარკვეული ანაზღაურება ამისთვის არ მცალია. მე მხოლოდ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე უცხოეთიდან დელეგაციები ჩამოდიან, ოფიციალური სტუმრები მათ ვიღებ, მე მათ ვუხსნი ამ ჩვენი კულტურის შესახებ საუბრები და ასე შემდეგ. მე ჩემი წიგნები გადათარგმნილიც არის ინგლისურად. ბატონ გიორგი, აი როგორ გგონიათ დღეს? აი რამდენად აქვს ამ სფეროში შინაურ პირობებში ღვინის დაყენება, აი პერსპექტივა? აი რამდენად სჭირდება თუ არა ამ სფეროს ყურადღება და დახმარება? აი თქვენ თავისთავად თუ რამეს ყურადღება და დახმარება ჭირდება სწორედ ამ სფეროს საჭიროება, აი ამ ვიწრო სფეროს შინაურ პირობებში ღვინის დაყენებას, რომ ღვინის კულტურა ეს არის. ქარხნებს არანაირი დახმარება არ ჭირდებათ. იმიტომ რომ ქარხანა არაფერი საწინააღმდეგო არ ამოქ ამასთან, მაგრამ ის თავისთავად მიხედავს და ის ახლა ბიზნესზე აწყობილი. ღვინის კულტურა არის აი აქ ოჯახურ მარნებში. ქვევრში დაყენებული ღვინო, ჩვენი წინაპრებიდან ამას აქვს 8000 წლიანი უწყვეტი ისტორია და ტრადიცია და აი ეს არ უნდა შეწყდეს. ღარნის საინტერესო ექსპონატების გაცნობის დრო დადგა. გაგაცნობთ ახლა ახლოს. მარანი. მარანი. მოგძანდით. როგორც თიხის ჭურჭელი და სხვადასხვა ეთნოგრაფიული ნივთებიც არის აქ, აი თოხები სხვადასხვა კუთხეების, აი ეს არის მაგალითად ლეჩხუმური თოხწერა ქვა. ვენახიში მაყვალი რო ამოდის ძირით, აი ის როგორ უნდა ამოიძირკოს, ხო, და ისoret აი ამით. აი ეს არის საწნახელის ამოსაკვეთი ეჩო, რაც მეღვინეობას უკავშირდება. აქ არის აბსოლუტურად მთელი საქართველო და სადაც მზადდებოდა ჭურჭელი. ყველა მხარის ჭურჭელი არის
იმერეთი, არის გურია, კახეთი, ქართლი, ლეჩხუმი, რა ვიცი, აი საიდან არ არის საერთოდ. განსხვავებული ნიშნებიც ექნება, ხათია, და ვიზუალური იმის. რა თქმა უნდა, სახელებიც, აი სახელებიც კი, აი მაგალითისათვის ალაზნის კულტურა მეოთხე საუკუნე. ეს არის ხელადა, კახური ხელადა. და მეოთხე საუკუნე არის მინდანო შემოსვლის პერიოდი და ესეთი ხელადები კახეთში 19-20 საუკუნემდე მზადდებოდა. არაფერი არ შეცვლილა, იგივე ფორმები შეინარჩუნა და ეს არის კულტურა სწორედ. ეს არის ძალიან საინტერესო ესეთი ჭიქურიანი აი ესეთი სახის და ფერის ჭიქურით ქართული ტაძრები, კრამიტები ჭიქურდებოდა ხოლმე, მაგალითად ვიცით რომ კვეტერა იყო ესე აი ესეთი კრამიტით გადახურული ამ ფერის იყო ალავერდიც, აი წარმოვიდგინოთ ალავერდი ახლა უზარმაზარი ტაძარი და ესეთი ფირუზისფრად მოჭიქული კრამიტით არის გადახურული, ხო? საოცარი იქნებოდა თავის დროზე. რამდენი გაქვთ ნამუშევარი მოკრი კი აქ? დაახლოებით 200-მდე ეს ეძახი ექსპონატი. საინტერესო არის ასევე სპილენძის საღვინე ჭურჭელი. ამაზე ეს აი ეს არის მაგალითად ძაბრი. ეს საწყაო ღვინ ქვევრიდან ღვინის ამოსაღები, ეს კახური და ეს ქართლის. ეს არის თასი. ძველი ქართული თასის ღვინის სასმისი და აქ ეწყება ესე ქანწილი, ანუ ქ წერტილი, ანუ ქრისტე და მეორე შესაწირი წმინდა გიორგისა ტაძრისა ესე და მეორე წარწერა წდება. ანუ როგორც ჩანს ეს ვიღაცამ გააკეთა და წმინდა გიორგის რომელიღაც ტაძარს შესწირა. და დღესდღეობით ეხა ჩემთან ინახება აი ესეთი როგორი ორიგინალური მოყვანილობის ეს არის კოჭობი, ყურიანი კოჭობი, სპილენძისა, მოკალულია და რაღაცა ისეთი ლამაზი. აი, ქვევრიდან ღვინის ამოსაღები და მე შემდგომში დიჭოჭოში. როგორ ქონდა ყველაფერი ისეთი გემოვნებით, აი უბრალოდ არაფერი არ არის, ყველაფერი ძალიან დახვეწილი. ნამუშევარზე რაც ნახეთ და ექსპონანტზე როგორც თქვენ მათ უწოდებთ. ადამიანს აქვს ნაფიქრი. აუცილებლად აი სიყვარულით არის გაკეთებული, სიყვარულით გაკეთებული საქმეა და ის ხალხი ამაზე ფიქრობდა. ბატონ გიორგი, გარდა იმისა, რომ ნახეთ, რომ რაც კი ღვინოსა და ვაზის კულტურას შეეხება, ყველაფრით ხართ დაინტერესებული და თავმოყრილი გაქვთ მრავალი ექსპონანტი და გულშემატკივარი ხართ და მოღვაწე ამსფეროში, აკეთებდით, ქმნიდით ასევე მეთუნეობით დაინტერესდით და მითხარით, რომ ეს არის, ესეც ტრადიციული არის თქვენ. ტრადიციულია კი, იმიტომ რომ პაპა მათე ბარისაშვილი იყო მეთუნე, ცხეთელი მეთუნე და აი ეს არის ეს მარანი, სწორედ მისი გაკეთებული, მისი ნახელავი. ჩვენთვის გაქვთ განსაკუთრებული ღვინა. მართალია. და გითხარით, როგორი ღვინა დაგახედრეთ? ეს არის მართლაც განსაკუთრებული ღვინო. 2008 წლის მოსავალი, ანუ 5 წლის ღვინოა და მე ვაკეთებდი, მუშაობდი კედლის კალენდარზე. ქართული ვაზიჯიშები იყო ასეთ გამოსახული და აი ამ მუშაობის პროცესში მე მოვაგროვე 110 ვაზის ძველი ქართული ჯიში, ყურძნები. ეს ტონები მოვჭერი, სურათები გადავუღეთ და წამოვიღე მერე და ამიდან ნაკედან დავაყენე ღვინო და აი აქ, აი ამ ღვინოში არის 110 ძველი ქართული ვაზის ჯიში. ანუ მთელი კრებულია, მთელი საქართველოდან, აფხაზეთი, ქართლი, იმერეთი, სადაც ვაზის ჯიშები იყო, ყველა ვაზის ჯიში აქ. ჩვენ უნდა შევსვათ და ვადგენდეთ ახლა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა საქართველო. მოდით აი ღვთისმშობლის წილხვედრი საქართველოს გავუმართოს, ჩვენს ქვეყანას გავუმართოს. Thank you.
დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვნახეთ ძალიან საინტერესო სიუჟეტი. მუზეუმ მარანში ვიმოგზაურეთ. მუზეუმ მარანში ვიმოგზაურეთ, ნამდვილად ასეთ მარანში, ნამდვილად არასდროს არ ყოფილვარ. ბატონი გიორგი ბარისაშვილი, მეღვინეობა, მევენახეობის მკვლევარი გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი და ჩვენ საუბრობთ საწნახელის შესახებ. ჩვენი დღევანდელი თემა არის საწნახელი. პირველ თუმცა მანამდე გამარჯვებული ყავს ვიქტორინის ეთერში, მას გავესაუბროთ და შემდეგ დაგისვამთ პირველ შეკითხვას. მოდი ბატონი გიორგივე გაესაუბროს, მაშინ დაგითხობთ ამ შემთხვევას მოკლედ, თუ როგორც ეთერს. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა და გაგვეცანით. დილამშვიდობისა გახლავართ. გაიმეორეთ, ბატონო, თუ შეიძლება? ვიცა, ლაგვინარი ნიშნავს ქვევრის ღვინოს. ფაქტი დაყენებულ ღვინოს და საერთოდ პირფასე ჭურჭელი თქვია ლაგვინი, არის პირფასე დოქი. ესე ქვევრის ღვინო ლაგვინარი, ქვევრი გამოვლილი ღვინო. მეორე ვერსია უფრო ну албат албат მაინც უნდა ჩავთვალოთ პასუხი, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ეს და საერთოდ ლაგვინარი არის სულხან საბას განმარტებით ქვევრის ერთ-ერთი სახელია ეს და რადგან ეს ქვევრსა და თავისთავად ქვევრის ღვინოს უკავშირდება, ჩვენ ალბათ წესით და კანონით ჩავთვალოთ ეს პასუხი მართებულად და თქვენ აი სწორედ შესაბამისად. თუ შეიძლება გაგვეცანით ქალბატონო თქვენი სახელი და გვარი გითხარით. ისევ ხაზზე თუ არის ქალბატონი, გესმით ჩვენი ხმა ქალბატონო. დოდო ოსაძე გახლავა. ქალბატონ დოდო, როგორ ღვინოს აგემოვნებთ ხოლმე ზოგადად, რა თქმა უნდა, თუ კი მიირთმევთ, აი როგორი ტიპის ღვინო მოგწონთ, თქვა წითელი ღვინის, ალბათ უფრო ქვევრის ღვინო. აი, სწორედ ესეთი ფორმაა ეს რა ღვინო. და ეს არის თან ბიოღვინო, ასე ვთქვათ, სერტიფიცირებული ბიოღვინო და ძალიან შეიძლება ითქვას, რომ ეს არის წამალი და აი ეს გადმოგეცემოთ საჩუქრად კომპანია ლაგვინარისაგან, აი ეს ღვინო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ. მადლობთ. შანურად გაართვა გიორგიმაც თავი მოკლედ ვიქტორინას არა შეიძლება თქვა. კეთილი, საინტერესოა ალბათ დრო დავიწყოთ ჩვენ საუბარი იმის თუ აი ყველაზე ძველი საწნახელი თქვა. ცხადია გვაინტერესებს ჩვენი ქვეყნის მასშტაბით. თავისთავად. აი სად არის თქვა აღმოჩენილი და ზოგადად ასევე აი რამდენი ტიპის საწნახელი არსებობს, რომელიც არის გავრცელებული ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. და მაყურებელს ასევე მინდა შევახსენო, რომ Facebook-ის გვერდი ჩართულია, შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები. ალბათ ახლა საწნახელი გაჩნდა მაშინვე, სწორედ მაშინ, როდესაც დაიწყო საქართველოს ტრადიციული მევენახეობა და მეღვინეობა, მე ესე ვიტყოდი და ეს 8000 წლის წინ იღებს სათავეს. ჩვენ მართალია სწორედ აი ამ პერიოდის რომელიმე საწნახელი არ მოგვეპოვება, მაგრამ საკმაოდ გვიანდელი საწნახლები გვხვდება ჩვენ საქართველოში და უმთავრესი და მთავარი არის ის, რომ ის ყოველთვის იყო ქართული ტრადიციული მეღვინეობის განუყოფელი ნაწილი. აი ესე განსაჯოთ საწნახელში ჩაყრილი ყურძენი თითქოს აი შეიძლება სიმბოლურად რაღაცნაირად შევადაროთ დედის წიაღში ყოფ ბავშვს, ჩვილს, რომელიც დაბადება წვენის იწება, ხდება სწორედ აი მაშინ, სწორედ აი პერიოდში. შესაძლოა სიმბოლურია, რომ მაგალითად რაჭაში აი ადგილს, საიდანაც საწნახელში დაწურული ყურძენი გარეთ გამოდის, აი სწორედ იმ ადგილს ქვია საშობური. აი როგორი საოცარია, ხო? იბადება, იშვება, აი ეს სწორედ აქედან იწყება, სწორედ ეს პროცესი, დიდი პროცესი. და მაგალითად აი ჩვენ ხვდებით უფლის ციხეში დაახლოებით 2500 წლის საწნახლებს. კლდეში ნაკვეთი საწნახლებია ესენი და თავისი თაღარები გააჩნიათ მათ და აი ესეთი ძალიან კარგად შეფათაშორის შემონახული საწნახლებია, ისე რომ დღესაც კი შეიძლება აი ყურძენი დაიწუროს. კლდეში ნაკვეთია და ისეთი ცვეთა, ესე ვთქვათ, არ ქონდა ამ საწნახელს და ბოლო პერიოდამდე შემორჩა. და შეხება ტიპებს საწნახლის ტიპებს, ეს აი დითელ რიგ მრავალფეროვნებასთან გვაქვს შეხება ჩვენ და ჩვენ ხვდებით მაგალითად აი როგორც უკვე ახსენეთ კლდეში ამოკვეთილ საწნახლებს, რომელიც ხისგანაც მზადდება, ხო? თავისთავად ხადია, ხისგანაც მზადდება
და ხის ერთიანი დიდი მორისაგან მზადდება და ძალიან ხშირია საქართველოში ცაცხვის საწნახლები და თხილის საწნახელიც თუ ზომებით ალბათ გიორგი ხის მამიდან გამომდინარე თათ დიდები ვერ იქნებოდა ეს საწნახელები ხო ხის ამოჭრა ხდება ეს ამოკვეთა მაგრამ აი ძალიან გიგანტი უზარმაზარი ხეები არსებობს ეს სხვადასხვა ერთი ძალიან საინტერესო დოკუმენტური ფილმი რომელი ხისგან აკეთებდნენ ცაცხვისგან კეთდება უპირატესად ცაცხვის აქვს უპირატესობა ამ შემთხვევაში და ასევე თხილის იმიტომ რომ ცაცხვი მსუბუქია დიდხანს ინახება და ასე შემდეგ იოლი დასამუშავებელია თან და აი მე სუნი არ გააჩნია მაგალითად მუხამ ან კაკალმა შეიძლება რაღაცა ესეთი სიმჟავის ან სიმწარის რაღაცა ტონიც კი გადასცეს ანუ ესეც არ იყო შემთხვევით ცხადია რომ ხეს გამოიყენა თავისთავად რა თქმა უნდა ამას ძალიან დიდი ხანგრძლივი დაკვირვება უძღვის წინ და განსაკუთრებულად დიდი ზომის საწნახლებით რაჭალე ჩხუმი გამოირჩევა უფრო უპირატესად რაჭა რაღაცა გიგანტი საწნახლები მინახია მე პირადად, ოდესაც მოგზაურობ ხოლმე რაჭაში და ძველ მეღვინეებთან მაქვს შეხვედრა. აი თითქმის ადამიანის სიმაღლე არის, სიგრძეზე არ მაქვს საუბარი, რომელიც ჩაიტევს 4-5 ტონა ყურძენს. ერთ-ერთი უდიდესი უზარმაზარი საწნახელი მაგალითად გვხვდება ჩვენ სოფელ ველისციხეში. პირადაშვილების მარანია იქ დღემდეა ესა შემორჩენილი დღემდე შემორჩენილია და ეს უნდა ჩაითვალოს კახური საწნახლებში ყველაზე დიდ საწნახლად რაც აღმოსავლეთ საქართველოს და კონკრეტულად კახეთში არის ეს არის რაღაცა გიგანტი უზარმაზარი საწნახელი შეიძლება მთელი 5-6 ტონა ყურძენიც კი ჩაეტიოს და დღემდე სადაშორი ძალიან კარგ მდგომარეობაშია კახეთში და აღმოსავლეთ საქართველოში გვხვდება ხის საწნახლები საერთოდ აღმოსავლეთშიც, მაგრამ უფრო მეტად ეს იყო დასავლური, ასე ვთქვათ, სამარნე ავეჯი და სამარნე. ახლა თუ მზადდება საწნახელი და სად რომელ კუთხეში მზადდება უფრო აქტიურად? საწნახლები ამ წუთში ისეთი საწნახლების დამზადება ცოტა შეფერხებულია. სამწუხაროდ გამოყენებაც ალბათ ხო ბოლო დროს გამოყენებაც არის ოჯახები სადაც ხდება საწნახელი დიახ რა თქმა უნდა არის რა თქმა უნდა მადლობა ღმერთს რომ ეს ტრადიცია გრძელდება დამზადება ხდება ძირითადად გურიაში სურების ზემოთ აი მაღალ მთაში სადაც დიდი ხეებია დღემდე შემორჩენილი და როგორც ვახსენე წეღანა ძველი დოკუმენტური ფილმიც არსებობს ესეთი ელესა ქვია და სწორედ საწნახლის მოჭრას ჯერ ხის შერჩევას თვარის ფაზები მთელი რიგი ისენია ოპერაციებია ჩასატარებელი მე იქ უნდა გაიქერქოს ეს უნდა გადმოიზიდოს მე ნადიჭირდება ამ ყველაფერს ხო დამხმარე გარკვეული პერიოდი ეს ზურგით ხელით ჩამოვაქვთ და მე დაიდება ურმებზე და ისე გამოათრევენ ესე ვთქვათ და საწნახლისში საწნახელში ყურძნის დაწურვას რაც შეეხება ეს ტრადიცია გრძელდება მაინც სამწუხაროა უნდა ითქვას რომ ეს ძალიან ესეთი თითქოს ჩამოსათვლელი ადამიანები წურავენ შეიძლება ითქვას ყურძენ საწნახელში მაგალითად ეს ტრადიცია გრძელდება დღემდე მაგალითად შავნაბადას მონასტერში და რაც არის მისასალმებელი და იქ მამები აი ბერები მონასტრის წევრები წურავენ ხოლმე ყურძენ საწნახელში აი რატომ როგორ ფიქრობთ გიორგი თქვენ როგორც აი ამ საქმით დაინტერესებული და მკვლევარი შრომას მოითხოვს ასე ვთქვათ მუხლი ჯაფა ენერგია ჭირდება თუ რატომ შეიცვალა ეს ტრადიცია ღვინის დაყენებისა საწნახელში სხვა დიდი დიდი შრომა ჭირდება თავისთავად ცხადია დიდი შრომა ჭირდება ამას ბავშვებში მაგალითად თუ ჩაგვაყენებდნენ ამის პატვის თუ მოგცემდნენ ხოლმე მახსენდება რომ გიზარდა ბავშვებში მაგრამ კი დამიწურავს ჩვენ თვითონ ქონდა მარანში არმასში ეხლა აღარ არის ის მოვშალეთ მაგრამ იყო რაღაც პერიოდი რომ შეგდით წურავდით ხოლმე კი ნუ ეხლა შრომატევადია და თან ამას ჭირდება ცოდნა აქ არ არის უბრალოდ ადამიანო ჩადგეს და რაღაცა ფეხები იქ ალბათ ძალიან ბევრი ძირფასი სიტყვა კიდე რჩება ხო იმ თავისთავად ხარდი ახლა იქ უბრალოდ ამას ჭირდება კარგი ცოდნა კარგი მცოდნე კარგმა მცოდნემ უნდა გააკეთოს ახლა ბავშვებს იქ სიმბოლურად ჩააყენებდნენ ხოლმე რაღაცა ახლა თუმცა ამას მამაკაცი აკეთებდა ახორციელებდა ყოველთვის დღემდე ბოლო დრომდე, იმიტომ რომ დიდ შრომასთან არის დაკავშირებული. ქალბატონი ესეთი შრომისთვის მამაკაც, ქართველი მამაკაცი არ წირავდა, არ იმეტებდა თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ მთელი დღე. ეხლა ესეთი ლამაზი რიტუალია თითქოს. შევხედავთ საწნახელში დგანან, წურავენ ყურძენს, კიდევაც ხოლმე. იმერებენ, მერე ჩამოვლენ, იქეიფებენ, რა ლეზიმეს დაზოდნენ.
ანუ ეს ყველაფერი ეს ერთი შეხედვით ლამაზი და რიტუალურია. თორემ ის არის დილიდან იწყება, ზოგჯერ რამდენიმე დღე გრძელდება და წარმოიდგინეთ აი დგას ადამიანი და მთელი დღე ასე ცურავს და შრომავს, აი შრომას რა ქვია, შრომას ეწევა აი ამ ამგვარად და მოკლედ ურთულესი საქმეა მითხრა კითხრათ. საწნახლის ტიპებს კიდევ დაუბრუნდები, იმიტომ რომ რამდენიმე საწნახლის ტიპი გვაქვს ჩვენ, როგორც ვთქვით, ეს შეიძლება იყოს კლდეში ამოკვეთილი, ანუ კლდის ნაწილი, ესე ვთქვათ, განუყოფელი, მასში არის ამოკვეთილი და იქ არის, ხომ? მაგრამ გვხვდება ასევე ჩვენ ქვის უზარმაზარი ლოდისაგან გამოთლილი საწნახელი, დამოუკიდებელი მოძრავი საწნახელი, მობილურია. ქვის. დიახ, ქვის, აი მე მაგალითად მინახავს ზემოაჭარაში. ვაზის ჯიშების მოკლევაზე გახლდით და ფეხით შემოვიარეთ ზემოაჭარა და აი ერთ-ერთ სოფელში მითხრეს რომ აი საწნახელი ჰქონდათ. თან ახლა თავისთავად ხადია ამას ამ კულტურასაც ვეძებდით, ხო, მარტო ვაზის ჯიშებს არა და 2008 წელში და ნახე, ესე იგი, რამდენიმე ტონიანი საწნახელი, ქვის საწნახელი, რომელიც ქვაც იქ ადგილზე არ მოიპოვება. სადღაც ძალიან შორს არის, შორიდან არის მოტანილი. ხო. და ესეთი საწნახელი გვხვდება ჩვენ კახეთშიც არაერთი, ასე რომ და მესხეთშიც გვხვდება მაგალითად ესეთი ქვისგან გამოთლილი საწნახელი, ქვაში ამოკვეთილი და განსაკუთრებული ხელობა და განსაკუთრებული სჭირდება ალბათ სტატობა, ხო, რაღაც. ბატონო გიორგი, ასევე გვხვდება ჭაჭის მექანიკური საწნახელიც, ხო, როგორც ვიცით, ეს როდიდან შემოდის? რომელი საუკუნიდან დაახლოებით? ჭაჭის წნეხები, ხო, აი წვერს ვეძახ. ხო, და მე თრო ხდება დაწვით, ხო, რასაც ხო, აი ანუ ყო დაწურული ყურძნისგან კიდევ რომ კი, საწნახელიდან ამოიღებდნენ, აი ამ და დარჩენილ შიგნით დარჩენილ ჭაჭას და გადაგქონდათ მერე ერთგვარ წნეხში საქაჯავი, ესე თქვა, საქაჯავი ქვია ამას ესე კუთხურად და დაქაჯვა, გამოწნეხვა ხდება, იმიტომ რომ იქ დარჩენილია კიდევ ბევრი ყურძნის ტკბილი ან თვითონ ღვინო და აი ბოლოსში რომ გამოიკვეთ, გამოვიდეს საბოლოოდ რომ წავართვათ ესე თქვა ეს ყურძენი, ყურძნის წვენი, აი უფლის ციხეში არის ამისი თვალნათლი, ძალიან კარგად ჩანს უფლის ციხეში. აი ესეთი საქაჯავი, ორი კლდეში ამოკვეთილი საქაჯავია, გვაქვს ასევე ვარძიაშიც და ესეთი გამართული ფორმის და აწყობილი ფორმის საქაჯავი ჩვენ თბილისში ეთნოგრაფიულ მუზეუმში გვხვდება ორი ცალი. და ძალიან ლამაზია და ესეთი ორი სამი სტილის ტიპისა იყო ხოლმე ესეთი წნეხები. ანუ ზოგიერთ შემთხვევაში მოძრავიც კი ოფორბლები გააჩნდა და ძალიან დიდი მექანიზმია და საინტერესო სანახაობა იყო თითელი. აი რაც შეეხება თქვათ წეგან ვახსენეთ სიტყვა ოსტატობა და განსაკუთრებული რაღაცა ხელობის ცოდნას მოითხოვდა, ხო, საწნახელის მოკეთ როდესაც მზადდებოდა ისინი. Ну, что ისიც ვიცით, რომ ყველა დეტალი თითქმის და ყველა ნივთი, რაც ღვინოსთან არის და მის კულტურასთან დაკავშირებული, როგორი სინატიფით არის შექმნილი, ჩვენ სიუჟეტშიც ნახეთ თქვენ მარანში უამრავი საინტერესო ნივთი ინახება. რაღაცა დამოკიდებულება იგრძნობოდა ხოლმე ქართველი კაცისა. აი საწნახელებს თუ უკეთებდნენ ასეთ რამეს, თქვათ, ან ჩუქურთმას, აი ხის საწნახელს ხდება, დიახ? ხო არა? იშვიათად, მაგრამ ჩუქურთმები გვხვდება საწნახელებზე, წარწერები გვხვდება, ჯვრის ჯვარი გვხვდება გამოსახული, ამოტვიფრული, დაუშვათ ამოკვეთილი ხის შემთხვევაში ხეზე და წარწერიანი საწნახლები ჩვენ გვხვდება. ძველი, საკმაოდ ძველი საწნახლებია. საწნახელზე იყო სხვადასხვა შანდლის ადგილიც, აი, სადაც კელაპტარი აუყუნდა წმინდა სანთელინა დაანთებულიყო წურვის დაწყების წინ აუცილებლად. დიახ. ბატონო გიორგი, აი თვითონ დაწურვის წესი თუ სხვაობს კუთხეების მიხედვით? თითქმის არ არის განსხვავება, მაგრამ ერთ განსხვავებას მაინც მე მოვიყვან რაჭაში. ბოლომდე შემორჩენილი წესი და ტრადიცია, როდესაც საწნახელში ჩაიყრება ყურძენი და აი ეს წეგან რო ვახსენეთ, ის საშობური, ის უნდა დაიკეტოს. იმისათვის რომ გარეთ არ გამოვიდეს ყურძნის ტკბილი და დაწურავენ მასში მამაკაცები ყურძენს და რამდენიმე დღე იქ დააყენებენ ესე. საწნახელში დაიწყება დუღილი და შემდგომ რამდენიმე დღის მერე 4-5 ან 7 დღის მერე გაუღებენ ამ ადგილს და წამოვა. ანუ გარკვეული პერიოდი ჩერდება ეს თვითონ ჭაჭაზე. იწყება ფერმენტაცია, იქვე იწყება დუღილი და შემდეგ გადაქონდა სხვა ჭურჭელში, მაგალითად ქვევრში. პირდაპირ გაუღებდნენ იქ გამოსასვლელს და პირდაპირ ჩავიდოდა ის ქვევრში და აი ეს არის ერთი განსხვავება, თორემ
დანარჩენი ესეთი სხვაობა ჩვენ არა გვაქვს რაღაცა განსხვავებული წესები და რაღაცა კანონები საწნახელში ორგანიზაციის შემთხვევაში. ცხადი იყო ჩვენ საუბარიც ამით დავიწყეთ რომ საქართველოს ტერიტორიაზე არსებული საწნახელები გვაინტერესებდა, თუმცა აი ისეთი ქვეყნები მაგალითად რომელსაც დიდი ტრადიცია აქვს ღვინის კულტურისა, თუ ხდება სხვა ქვეყნებშიც, თუ მხოლოდ აი რაღაცა ქართულ სინამდვილეში გაჩენილი ჭურჭელია. საწნახლის ის ფორმა, რომელიც აი ხა ჩვენ წარმოგვიდგენია, როგორიც არის ხო საწნახელი, პრინციპში საქართველოში ხდება. ხდება ურარტული, უძველესი ურარტული საწნახლები და მარნები, რომელიც გარკვეული ნაწილიც აი დღევანდელი სამხრეთის ტერიტორიაზეა, თუმცა ეს იყო ურარტული კულტურა და იქაური ფორმა სხვანაირია, ძალიან სხვანაირია. ზოგიერთ შემთხვევაში მაგალითად თითქოს მოედანივით არის გაკეთებული და მოედნის გარშემო ღარებია და აი პირდაპირ ესე დაიყრება მოზაიკაზე ან მოსწორებულ ადგილას ესე ისეთ იმ ურარტულ მარნებში ურძენი და ზედ არ ანუ ჭურჭელი კი არ არის იატაკზე რო დავყაროთ რო წარმოვიდგინოთ და ის წვენი აქეთ იქით მიდის მოძრაობს და სადღაცა იკრიბება ბოლოში და მერე ჩადის ჭურჭელში დასადუღებლად. ანუ ჩვენი ფორმა საწნახლის და აი ეს მისი სახელები სხვადასხვა ბატონი ლევან ფრუიძის წიგნში არის მე ვენახებოდი მეღვინეობა საქართველოში ესეთი წიგნი არ და ეს არის შეიძლება ჩაითვალოს რომ ენციკლოპედია ქართული ტრადიციული მეღვინეობისა და კონკრეტულად რაჭას, რაჭის შემთხვევაში და იქ არის აღწერილი თუ როგორ კეთდებოდა, როგორ მოიძებნებოდა, მოიძებდნენ ამ ხეს, როგორ ხდებოდა მისი მოჭრა, გადმოტანა, მერე ხელოსნები, მერე ხელოსნებს და სამუშაო იარაღებს რა ერქვა და სხვადასხვა სამუშაო იარაღებია და ფასებზეც არის მაშინდელ საქართველოში საუბარი და ძალიან საინტერესოა თავიდან ბოლომდე ყველა ინფორმაციას მოიცავს ეს. ბატონო გიორგი, ასეთი წესით დაწურულ ღვინოს რა უპირატესობა აქვს ამით დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი? მე ვფიქრობ, რომ დიდი უპირატესობა აქვს. ეხლა ღვინო სადაც არ უნდა დამზადდეს, მაინც ღვინოა. მაგრამ აი მეორე მხარეც აქვს ყველაფერს, აი რაღაც ესთეტიკური მომენტი, სულიერი მომენტი, აი ამდენი შრომა, ამდენი წვალება რომ უნდა, მაგალითად ჩვენ ვახსენებთ ბერები, წურავენ, ამები წურავენ შავნაბადას მონასტერში, ხო? ეხლა ესეთ რთული სათქმელი იქნება, რომ ეს ღვინო უკეთესი სურნელი აქვს ამ ღვინოს, ასეთ ღვინოს და რაღაცა, მაგრამ შინაგანად ეს სხვა სიტყვა იქნება. თავისთავად ჩვენ ხო გვითხოვს, რომ მართლა რაღაცა ცოცხალი ორგანიზმია. ცოცხალია, რა თქმა უნდა. ის ენერგია აუცილებლად გადავა ადამიანებისა და იმ გარემოსი ლოცვით რო კეთდება და სანთელი რო ინთება ამ დროს რომ აი არ შეიძლება რაღაცა ვილცითყვაობა, ხმაური ზედმეტი, აი საოცარი პროცესია. მე ვთვლი რომ ეს არის აღმატებული პროდუქტი და ნამდვილად გამორჩეულია ესე და ამიტომაც აღმატებულ განწყობაზეც გვაყენებს ხოლმე და ამიტომ ზომიერად მიღებაც არის ძალიან აუცილებელი, მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. საინტერესო იყო ნამდვილად. ნამდვილად საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ჩვენ ხوار დავაანონსოთ, თუ აღარ ხვდებით ჩვენ, მე მგონი ამ სეზონზე აღარ. ჩვენ ამ სეზონზე ვეღარ მოასწრებთ თქვენთან შეხვედრას. სექტემბრამდე დაგემშვიდობთ. სექტემბერს განაგზოთ საუბრები ღვინის კულტურაზე. ალბათ ყურძნის დაწურვაზე უნდა გქონდეს საუბარი. ეს საინტერესო პერიოდია სექტემბერი. კი, აი უბრალოდ იწყება თქვენი. ველი ვაზიჯიშები ყურძნის დაწურვაზე შემდეგი თემა. მოკლედ დაგემშვიდობებით დროებით. დიდი მადლობა. განაგზობთ გადაცემას.